Отдаляйся! У них солдат вот, патрону. Ай, чем на битер нас. Эль захляху! На нас не бежит. Savi suple monedi, şem dam didre poveli,
О, болі, гаразд, коне бі, їхав бі я, коне коне день, да, молодці день, коне коне. А пані Варзія, арсальція, груді, охроді, біля рамбанкле. Він. Im Häusli lebma. Seus Rebellia, König Lechebiamas Bergabedab. Ach, Ragazzari. Diach, Batono, Mises Diari. Lechebi Tabrundre Begarita. Tabrunda Arsena, Ozalas. Elgik, Elitsemecho. Ai, Rasegutine. Gadam Siele. Сиди вахтанги канонели здров, накацевос асетирам армустре. Эгре гохта, керопат! Анена, оди мистеретери ли барон? Пасар ми всем, а ви дайм сирос, да ми термотера гаматос, гадам сиеле. Савлат из даскма и кнебо да чвени гваричам, ар дасте. Ме валде булевар шеват побино. Сен валде булихар, сен титонде у патроно мама папеу. Ян да вас перетави. Оди мама о мистере. Несма и доба мог те чему сиво. Нем холод, сен сила чреста. Оди мама о, надеки. Мистере. Мистере. Кену ахмате булебав. Барон. Сейчас идти веб от дела шпило. Ჩვენ წაგდა ვხდებით. ე მაგვარს კლავა თვალებში გენაცვლე. გუგუ. როცა შენ გვერდით წელხა, დრისაც არ მეშინია. უი, გამიშიხა, რა დროს ეგენია. ე მაგვარს კლავა თვალებში გენაცვლე. რა მხარდეში გაქვს, შენ გენაცვლე. დაიდეს, სანინა ხანე. გავიდეს. ბატონი და ფარსადანი გზას არ მაძლებს. წავიყვანე დროზე. წავიყვანე რა. შიდა. შიდოდი. ერთი ოცავ ამასშტაბ და ობერ-ოფიცრებს მონაწილეთ ასეთ სამაგალითობ ბრძოლისთან. ეხელთა მაქვს უმაღლესი ბრძანება დავაჯილდო, ვინ განსაკუთრებით თავი გამოიჩინა. თავადი დადიანი, თავადი ამილახვარი, ომილოცავ. მადლობს ჩვენ აღმატებელებმა. თავადი ორბილიანი, არდა მისა დაჯილდებულ იქნებიან თავადი არგუთინსკი და თავადი მადათოვი. ალავისა და სანოვადი ეჯითაც ოცოდებისა. თავად ბარათაშვილი საგან, ეტაც საჩკარ. ძალიან კარგი. ესრარი არღევა სამხედრო დისციპლინისა სუბორდინაციის. ეს ვინ მოიტანა? რა ციციშვილმა.
სამხრეთ! ეს ვერ არის კარგი! ანუ აღმატებულება, მე სამართ სუფინოთ მიმაჩნიამ. და ძლიერა ვწუხვარ. მონანო, რომ ვეშლა სამხრეთი ვარ. რომ ენ არ ხოდნიათ ასოვარ შენოს! ან მოგავ ენი ფელი ქეხნის ასვის ურადა ცივილიზაციოლ! ან იტანას ირჩოთ შიტ ურში! აკიაგრი ამერო ბავშუნდეგ იდეთ! ჩენი უსკული წარფასნები არ გაშუნდებიან! ეხლა ვნიშნავ ეგზეკუციას! ენის მეთაურობით კაპიტან ოიტოვ! ორნეტი თავადი ამილახმარი ინიშნება განკარგულებაში კაპიტან ოიკოვისა. მესმის განაღმედებელება! ორნეტო სკუჟევ! თან ჩამოიყვან თავადის ოჯახის წევრებს თბილისში. შესრულებული იქნას საუკონებლით! ელურნო ონარვესლა მარ ძმაო, გმადლო. მიშველე ვაშკა. მადლო, ძმე. ჩვენ საით რუსო. გასამში დებლაც მივხევათ. პირველი როდია. ჩვენ თავა. რაცაც ქრებ. ჩენე, ვაშკა.
არ მინდა. დაი, დაი. უფლება არ გაქვს უარყო. აჰა. იჯო? ერიხა. საფურად ხედვა. მასეთ კონ. ატარები. იუ. აჰა. А это большое спасибо. А это ведь... Дальше вихал, бедаш. И помши на себя. Ара, а что еще кто сочет? И что? Как у нас где была? Отрапай! Отрапай! Dale marche. Sì. La cassa le raizia. Ja. შილო, რა გინდათ ჩემგანა? რა ზებუღუპავ? რას მე მარჩიო? ოთხალა, ოთხალა, ოთხალა. ხო, რას მაგაგულებ? არ გიყოთრათ შენ სისხლით? თქვენ ხართებო თქვენა, ჩემი ცოდი სამსენო. Вон они, прячут. Вот это. Шило. Агер, мамаве. შენა ლამაზია ეს ქალიშვილი
ჩემის საკუთრი. ნიერია. ჩვენს მონახოცნა ხედრი ატკები. ხედი. ე, აუ, რა მოხდა? ბედური ხალხი. რა ამბავია, რა მოხდა? ჩემი სწორაფერია გიდაშნა. უნდა დაი. ქალბატონო, რა მოხდა? არაცილი არ ჩუმდი ჯუ აი უშ გენაცვალე შენა ვაშკაცო ა ატარე გადე ჩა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 
ციკატუნებ. არენ ფრუხად ამძარი. ისე დამალე. ხალხ ბაძრობდი. დაღლებზე ძიძი. აუტანელია ფენი ფემლიანი წალების ღიობა. ოხ, ჩემი ძმის ხვედრი საზარელია. ამბობენ ინტეტიამ ხაჩახთა გუთის შაწინაო. დიახ ამბობენ. ამბობენ რომ ფენი სათახლე გადაცვაო. დიახ. გადასვა. დაუსწორდები. ბარონს ვთხოვ, ერთი ათიოდე თავზე ხელაღებული ჩაბარსა და არსენას თავს ბარონ როზენს ფეშკასად მივარცხებ. საკუთარ თავს გაუფრთხილდით. არხენად ვუწანდებოდეთ, მე თავი ავაზაკთა მოსაკვეთეს არ მაპიე. დიახ. ვერ გამიგია ასეთ ყაჩახებს რაბადებს. უსამართლობა და ძალმომრეობა. ჩუმად მათ აღმატებულებას ბარონ ფონ როზენს თქვენი ნახვა სურთ. ნიზოკნეინა. არა, არ შემიძლია. ზედმეტია ეგ პატივი ხოჩემ. მაგრამ ბარონი უკვე სახლშია. დამეყვანეთ აქედა. სალამი კნეინა. იტ ინანუ გამოვ თვამ თქვენი იმედანა კარგისაცვი. ამასთანავე განზრახვა მაქვს მოგაშოროთ მგლოვიარობა. ის ნენა კარგია. მეტა ფიზიკა ანადგურებს დარწმუნოებას. ეს ნიჭა მოროშა. ეს ვიღაცა დოდაშვილია, ვენო აღმატებულება. ქართველი არისტოტელი. ქართველი არისტოტელი. ერე მომაგონეთ მას ფარმაზონის შესახებ. მესმის ვენო აღმატებულება. ვენო აღმატებულება. სარგებლობს შემთხვევით მხოლოდ ფენს აღმატებულებას ხოლს მომცეს აფშიოდეთ ხელოდ. ისვის არსენას შესაბამისად. აა, ნადარის ეხლა. ეს მოხსოვს. დაიღე რა. აქე, შეხედე, ვაპატარა არ შემისაზომამ. აი დაგე.
გამ შენი გაგიკრესა. აი და ჯოეს საფრემ ამტაკა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი. დღეიდან ამისი გაყიდა. არ გინდა? მე გავყიდი თვითონა. მოდით ხალხო. მოდით ხალხო, მოდით. მოდით. Orda, alibay, engar, odi, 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 ex, abaza. Odi da, odi abaziya, gayge. Neki mokide, sen, erki kodi. Odi man etan, odi abaza. Maşun, paribar var. Om gayge. ერთმა მოგცეს გამარჯობა, არსენ ავოძელაშვილო. არსენ სენი სურვილია, ხალხი იყოს ბედნიერი. მიიხედე, რაც გიმზადებს იუდა და სენი მტერი. სადაც ნახავს ისველ წიტველ, თავის წერაქ ჩაარცხელ და წიდარ წარცხელ ღარიბთანდებს. ვირად დაუფასები ვარ. ქრისტე ღმერთი მხოლოდ 30 ვერცხლად გაყიდე. მამაცია ხალხი, მას
კარგია, ესაც კარგი. თქვენ ჩვენ გვემძურით კნეინა და სხვათა შორის და შეხედეთ თქვენი მომხიბლავი ქართველი ქალები და სირან მენუეთ ველური აზიური ცეკვის ნაცვლად. მადლო. თქვენ იძულებულნი ვართ ვიცეკოთ. ჩინებულია. Out. Am Bebrutunas, how we walk, Apollonas, Elena's. აი დუხოი მუსიკა ყოლია ბარონ. უთხარი დაუკრა. უხმეთ თავთავთ. დაიცა. მოესწრები. დაუკარით ეს. აბა Arga sukrave. Ei! Lazare! Modi da, taskudi. Mokdont! Aratashvili's magaflav. Eset. Adamiania. ეს ადამიანი არ არის. ეს ადამიანი იყო ბარონიდან. დაიჭი ლაზარეს ბაღდადი. ორი გამიგდეს. ოქროს ფრად, ინავ, საიდან აგავ? დაკურაძებოა. დაიხადეთ რაც თქვენი შრომით არა გაქვთ შეძენილი. დაყარეთ აქა. როგორ კაბაცო? სულელო. არ მომეკარო ბრიყო. რუსტუ ხდები კნეინა ეხელებს ამ მერე დავიბა. ერამდენი ოქროული ქონია ბარო.
ზურგი ნაძალში არის შეგამჩენ გამუშენა. ერშენ ჩამოგახტო. ერიხა, ნაძალე. ერიხა ფიჩავად. ეთილ შუბი თავდა ზურუბის საზოგადოებაში. აჩარხო! ორცელო! მე აჩარიარა ვარ. და ეს ფროები ჩემთვის არ მინდა. აი, მისმინეთ ამ სიმდიდრით ჩვენ თავს ვიხსნით ბარათაშვილის ყმობიდან და ვაი იმას ვინც ხელს აბახლებს იცოდე ძიცი არცენა იქ დაგიწ აჩენი საქმეა მეფის ჯარს სამბრძოლას. Ეცაი ახლაკის Ой, гонеп, чем ситуат. Лехи ундам, бидас, нарадас, оуропте. Чвени араги дерара, машина гигасит муэт деодите. Мерта гонкена. Сит гонет сале. Боли арава. Квам тау перели, гон пиова. Раму гивида, гого. ველი უარზია. ამბობ. ანონ გარეშე ხარ. ელსა, მე მოელაპარაკეთი არ. ელაფერს მე მოგიხერთე ფარ. რას ამბობ ფარსადა? ელსანა ის ჩავად ფარაკე. აღარ მეგონა თუ დაბრუნდებოდი. აი ამ ბიჭებსაც ვაწყენ. ეხლა ერთი საზრუნავმა როგორმე შენი ჯვრის წერა მოახერხა. ეს საქმე მე მომანდი არსე. და დამშვიდები შენსა, ესა. ფარსადან, ეისი. ე გოგო, ჩემთვის ყველაფერია. ერობარში წავიდე. ჩემი მზეც დაბნელდება. დაიგო მე? ოიგო მე დაშე. ამინ დამანო დამე გიგო ოიგო მე დაშე. ზალი დალალო და ანე ვიცლო ცაი არი. Thank you.
무지 우덕 마마오 올미치로 미미치 가마르쳐봐 산이다 못봐 이피다 코치네 바스키다 에클레시아시 시즈그모 바하트가나 수아리다 아트카티 마사스다 리시시도 사비스민다 수울 장리 장리 수아사르가 리스빗 아이 리스빗 Арсадани Херсим Хав. Кому хватит? Лей! Арсадан! Одиак! Машкви лазал с ним на Георги Чедресияши. Ты смазу, мамарка. Маш. Капирегу. Илдо сада. Тото зеда. Расме. Неукварски. Мажам Сашина. Ет Мотков. Еклесиаши. Дармати ми ема. Така. Да не е курна, а ви керита. Их турме и сети. Седа, седа, еле ви не била. Мама, комита си не бода. Емдерзина. Да, гулма, и ты попскар, мама. Арсена, отделаши. Арсена, отделаши. Кали, сахали? Не, на гелаши, ребята. Да, чкары, мама. Сена. Арабскали. Да, чкары. Даву. Даву, Арсен, даву, так. Эй, дахе, дахе, ты рога, даву, хата. Шампур дорогу наугиада, дорогу спалена. Рамбили чвен шорва. Асит Театрис, а нам стулья жали. Махсов, Чемизма, Ирутковит, Угольщик Абе. Так алло, Алетине. Чужуха, ты? Швели, опа. Чужуха, ты? Да, ты, Халхоу. Аге, вот ты кули, вот ты. Вот ты кули. Βίβλος ανεκρέβιαν μόνα οχτής άρσενα. Τα μχεβάλι νένο. Έρα τσότα, μαμό. Ήτος κλε, μαμό.
있었네. 가기 말죠. 잡고 있다.
솔로몬, 첸세 담보벤 나사울리 같이요. 첸세티 아차리요. 엘티 아믹테니 메다셰네르타 라타와르시케시 리스위사 라타오 라타다이마트로 메다셰 엘타이마에 사크메젠타쿠 젠셰니 마르케니 에키 타위 타위트 마시 아믹테니 로걸 다완스로 모노비스 워키레비 우리 담이 그래야 나그리 우머나 디르 알리못 빛함 엠플리 셈덱 아스미야 이단 가모셔노 세우드가 차트 토타로 차트가 미미놈 다 셔먹다다 칼리다우 이대우다 이대우 삼절 세비 아브라세불마 머나 디르 이민호 덕과 어머스타피 이크넵 이민호 나스만이 시냅다오 나와 카스나하오 까타베시 나비다 나 라라하 까타베시 이크넵사피스 카마우다 넵사피 이규 명운다 타타웨시 몸에 끌어가시다비 타타웨시 알센 아타베 마그람 로고 아우 제모이 크랩 이마 타트미트 Ускари, шапат, абанош. Жену асен мой пове, абанош и тасиш нема. Ушвели. Абанош и гамот се. Махаро блево. Мас. Рава мазия, ти си шрила, ти си шрила. Рогоряк свейни, моми восния. Помилостния! Батоно прапорщик! Помилостния, пчено пчинували ба! Сена! Гадам кухот, гадам кухот, да уцелебли! Мазло! Хо, родесат се не ба! Бех! Ара, ехларата батоне ба! Чем да ги бот? Шапат! Ну, да га уцелебли ба бре шапат и ба! Хали, батоне, вот, хали! Ставите дворчатя вас! Ара, батоне, вот и треба. У кесетия вести от Мухранске. И к шеста нишна викале ви ариан. Ара, батоне, вот, абанош. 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 Абанош и
ჩაი დეტიფატონებო აბანოში იქ მოგერდი ალია აუში ცოცხალი დედისადგექდება იყოს ურა ურა გინდა მოეშვი შენ თვითონ ახალ ხვალ მოედანზე მაგრამ ხებით ყველა ასემ სულ არ დაკავიდეს სიკცირში მინდა მივაფურთხო შენს მაგას არ შეიძლება თქვენო ფრინვალება როგორ თუ არ შეიძლება ოლას შეუძლებელია თქვენო აღმატებულება რომ შეუძლებელია უტვინო ხახეთქე ის ჟენის გამიიღე ხახეთქე გახობდეს მე თვითი გლივა А? А все, а вам задам! Мара, гули витере! Мара, гули витере, гули! Андрасакете. Эй, че? Эхим чува дьяв. Эй, че? Амо. Амо. Амо на тьи. Нитеки. ძალიან პატარა თავი ქონია ბატონო კორნეტო იკლანეკო უმჯობეს იქნებოდა თქვენ ისეთი ჭკვიანი თავი გებათ როგორც იმ გლეხუჩას ა ბატონო დეკაბრისტო თქვენ იეთმასნეთ ჩუჩხიან ისტორიას დიდი თქვენ აღმატებულება ეს თქვენ მიეთმასნებით ისტორია მე კი აღნიშნავ ისტორიას. ჰმ? ერთხელ აკვირდებ ალთაკავ. თემურ ციტაშრას მეტი. რითი უნდა გიშველო, იური? რა უნდა ვკნა? ამ გერმანულმა ძეხმა მეც მომხადა კიდერი. ის ამბობს რომ მე ამ შემთხვევაში
არშენ და კიდევ გაგი ერა ხედავ რა ხალხი ჩვენ დაძაბდა
ჩვიდობით ვასია. ჩვიდობით ვასო. მარჯვენა ხელი მომკვეთეს. გერდიდან გულია მომბლიტი. გაკადეთ ხალათი. გაიგონე მამაჩემ. ესმის როგორ ქნინავ შენი ჯალათი. აჰ, სრულ და ფიცი ჩემი. აჰ, სრულ და ფიცი ჩემი. აჰ, სრულ და.
Άντε και μου σεβαστέ. Στραντρός Βίλια, Μύρβιαν, Σενιμτρέν. Ούτε συνείδευτα να ο. Αμούδιχε τα δίσκα. Αρτσχέ.